მოგესალმებით, დიაჯიზე, კახა მამულაშვილის იგივე მამულიჩესა და ლელა წურწუმიას წყვილს საზოგადოება კარგად იცნობს. ლელა და მამულიჩა სოციალურ ქსელში, განსაკუთრებით კი ინსტაგრამზე აქტიურად აქვეყნებენ, როგორც პირად ასევე ოჯახურ ფოტოებს. კახასა და ლელას დიდი ოჯახი აქვთ, მათ საერთო შვილი, მარიამი ჰყავთ, ხოლო მამულიჩეს პირველ ცოლთან, ნინა ნოზაძესთან ერთი შვილი ნიკოლო ზიხავს. 2018 წელს კახი მამულაშვილი პირველად გახდა ბაბუა. ამჯერად მომღერალი ლელა წურწუმია საავტორო გადაცემაში შვილზე საუბრობს და საუბრისას ცრემლები ვერ შეიკავა. რა თქმა უნდა, ქალი უნდა იყოს რეალიზებული და ქალს უნდა ჰქონდეს თავისი პროფესია და უნდა ჰქონდეს შემოსავალი. მე მყავს ერთი შვილი, მარიკო, რომელიც 22 წლის ხდება თებერვალში. მე მას ძალიან ბევრი რამ დავაკელი. მარიკო არაჩვეულებრივ გარემოში იზრდებოდა ბებიასთან. რა თქმა უნდა, შეძლების დაგვარად მეც ვიყავი მასთან, მაგრამ ეს არ იყო საკმარისი იმისათვის, რომ მე დღეს არ მქონდეს სინანულის შეგრძნება. ძალიან მიყვარხარ და ძალიან დიდ ბოდიშს გიხდი, რომ ბევრი რამ დაგაკელი, მაგრამ ახლა მთავარია, რომ ჩემთან ხარ, ამბობს საავტორო გადაცემაში ლელა წურწუმია. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.